ახლა ვიმყოფებით რედისონის საკონფერენციო დარბაზში, საგამოფენო სივრცედ გადაკეთებულ საკონფერენციო დარბაზში, რომელიც ეძღვნება ზორტიყელის მთის და იქაური მემთევრების ცხოვრებას. და ეს არის ფოტო გამოფენა, რომელიც რაღაცა ჩემი პროექტის, მულტიმედია პროექტის ერთი პატარა ნაწილია. აქ ხმებიც ისმის, ფოტოებიცაა წარმოდგენილი. ღია საზოგადოების ფონდის, საქართველოს ფონდის დახმარებით მოახერხე ის, რომ მე ზაფხული გავატარე მაღალმთიანი აჭარის, ყველაზე მჭიდროდ დასახლებულ მაღალმთიანი აჭარის მთაში, ზორტიყელში. აი ეს ხმაური, რომელიც ახლა მე აქ ამოტანილი მაქვს, რომელიც შეიძლება ზორტიყელის ან მთების ანარეკლებიდან გვესმის. აქვთ ამ მემთევრებს რაღაცა 2-3 თვით, მაისიდან სექტემბრამდე, პრინციპში 3 თვეზე მეტი. და მე ისე მოდიან აქეთ და ეს ხმაური ნელ-ნელაც სიჩუმეს ემსგავსება, იმიტომ რომ ბოლო თაობაა რა, მე ბავშვობაში მახსოვს მაგალითად ჩემ მე როგორ დავდიოდი მთაში და ბაბუა ჩემს როგორ დავყვებოდი, მაგრამ ჩემი მთა დღე უკვე 2016 წლიდან არააქტიურია. სამეთად ეს არის ტენდენცია, რომელიც გრძელდება და მინდოდა რომ რაღაცა ფორმით შემენახა ეს ისტორია, რომელიც მაღალმთიანი აჭარაშია ხა ეს ხმაც. That's Christmas სიმღერის ხმა. ჩვენთან საქართველოში ტრადიციულად მუსლიმური თემი მხოლოდ მაშინ ჩანს ტელეეკრანებზე, როცა თქვათ მეჩეთს არ უშენებენ ან რაღაცა კონფლიქტური არის რა და არასდროს არ ჩანს ისე რომ აი რასაკეთებენ რა ყოველდღიური ცხოვრება, ისინიც ვაშს კლებენ, რომელიც დაცვენილია და ისინიც ლოცულობენ ზუსტად ისე როგორც ყველა სხვა, ამიტომ ეს არის ის ყოველდღიურობა, რომელიც არ ჩანს. მესამე დღიდან სტუმრის სტატუსზე ჩამომერთვა მე და უკვე ვიყავი იქაური ისეც რა ქვია ცხოვრები, ჩეულებრივი, რომელიც ყველაფერთან თან კამერა მქონდა. ეგ იყო იდეა რა და ავიც როხების გადენა იქნებოდა, ეს თუ ჩამოდენა იქნებოდა თუ არ ვიცი ჩვენ იმაში ხორჯომიდან ჩოლოქში ჩამოდენა, ყველაფერს ნაწილი ვიყავი მე და ანუ მაგალითად რო გადმოდენის პროცესში გადა ანუ ფოტო ჟურნალისტიკასთან ერთად ანუ 60 ხან 9 ხან 10 ხან 20 ზროხა მებარა მე. მიზეზი რატომ ამას ჩვენ ახლა რედისონის საკონფერენციო სივრცეში ვაკეთებთ გამოფენას არის ის, რომ როცა ვთქვათ მანამდე მინდოდა გამოფენა საკმაჭარის მუზეუმებსაც მიუმართე და ესეთი პასუხი იყო, რომ აი მაგალითად ერთგან მიპასუხეს, რომ როცა უთხარი რა თემა იყო, ანუ როცა უთხარი რომ მაღალმთიანი აჭარის მუსლიმურ თემზე ვაკეთებთ, ხო, პასუხი იყო, რომ ვიმე ჩვენ ხო იმით ვამაყობთ, რომ ქრისტიანები ვართო. ანუ ცოტა მეუცნაურა ეგ პასუხი, იმიტომ რომ მე მგონი არაფერ შუაში არ არის, საერთოდ ეს გამოფენა და ეს რელიგია იმასთან ჩვენ რას ვამაყობთ და რას არა, მაგრამ თქვა ასეთი პასუხი მივიღე მათგან და მაგალითად ის რომ სენსიტიური თემაა ძალიან ეს ისლამი და თქვა ეკლესიებიც რო გადამეღო უეჭველი გამომაფენინებდნენ და რაღაცა ეს ის იყო, რა ქვია, ნა მიდგომა იყო, რაც პრინციპში ან მაგალითად ჩადრიანი გოგოები უნდა ამომეღო და ისე გამომეფინა რაღაც მსგავსი ცენზურა. გამორჩეული ისტორიები, რომელიც აკავშირებს ფოტოებთან ყველასთან, მათ შორის ამას გამომარჩევდი, იმიტომ რომ უცებ ვიყავი თქვენ, ეს არის საძოვრები, აქ არ ცხოვრობენ ადამიანები, ცხოვრობთ ქვემოთ, ცხოვრობთ ქვემოთ და უცებ დარეკეს, მერაბი, ვის ოჯახშიც მეურჩებოდი, დარეკა, რომ ძროხა გადმოვარდაო და ნუ ამ დროს ხდება რა, რომ სისხლი რო შედის, სასწაულად დაკლა რა ძროხა, იმიტომ რომ მე ხორცადაც აღარ ვარგა. ფერდს და ფერდს შორის ჩავარდნილ ძროხას უყურები, როგორ კლავდა ეს რამოდენიმე ადამიანი, იმიტომ რომ მე ესა ბახმაროში უნდა წავიდეს, ეს ხორცი გაიყიდოს უნდა და ანუ უნდა თავისი გზა მიეცეს, იმიტომ რომ აუც სხვანაირად დაკარგულია და საკმაოდ ბევრი ცხირს ეს ხორცი. აქ უკვე პრინციპში მემთევრობა დამთავრებულია, ძროხები ჩამოსული არიან ბარში, მაგრამ ხა ეს ძალიან ბევრი ძროხა უნდა წავიდეს ჩოლოქში, სადაც ეს ადამიანები ცხოვრობენ. ნუ ამ ადამიანები, ეს ადამიანები 4 ადგილას ცხოვრობენ წელიწადში ტრადიციულად, ეგარი რომ 4 ცხოვრება აქვთ. ერთი არის ჩოლოქში, სადაც პრინციპში ზამთარს ატარებენ, მე გაზაფხული სოფელში, ღორჯომში, მერცხეთში ვთქვათ, მე ზაფხული აილებში და მე ცოტახანი ეგრეთ წოდებულ ყიშლებში, ანუ მთასა და ბარს შორის რას ადგილიც არის, სადაც ჩამოდიან საძოვრები არის და ნუ ძროხებმა თივა რომ დაზოგოდა არ იყიდო პრინციპში მაგით. პირველად აღმოჩნდი, რომ ანუ აი ამ ცხოვრების ან მეორე მხარეს, ანუ როგორ ყოველთვის ვიყავი მე, ვინც მანქანაში იჯდა და ძროხები მოდიოდნენ ჩემკენ და მანქანაში მანქანით უნდა გამოვიდა. ახლა აღმოჩნდა ისე, რომ მე ვიყავი ცხენით, ვისაც ძროხები ყავდა და მანქანები მაწუხებდნენ. ეს არის ქალბატონი, რომელიც თხოვდა, რომ სახე არ გამომეჩინა მის და ისე გადამეღო. და ნუ ეს ფორმა შევარჩიე გადაღების, ნუ ისე დაემთხვა უბრალოდ, რომ მე არც ვიცოდი, უბრალოდ წინ ვიჯექი და მომაფიქრდა და
თან ასე ლიმზამე სასწრაფოდ ასე გადაუღედა. თან ისტორიას მიყვება და როგორ ასწავლიდნენ ყურანს საბჭოთა კავშირის დროს. ფურცელ-ფურცელ შეგროვებული როგორ აქ ყურანი, შეიძლება ვთქვათ, რა ვიცი, 40 ფურცელი სხვაგან იყოს ნანახი და 10 ფურცელი ამოხეული, მიწებებული, მოწებებული და აი ხელ-ხელმაკეთი რაღაცნაირი. ეს არის ფოტო, რომელიც პრინციპში ალბათ აისბერგის წვერია იმ შრომისა, რომელსაც ქალები ეწევიან მთაში, მაღამთიან ჭალის მთაში განსაკუთრებით. მოცვის დასაკრებადაც ქალები დადიან, თქვათ, ძროხებსაც ქალები წვლიან და საერთოდ მამოძრავებელი ძალა, მაღალმთიანი აჭარის მამოძრავებელი ძალა, აი ძირითადი მამოძრავებელი ის ვისაც მიყავს გუთანი შრომითი კუთხით, მე ვიტყოდი, რომ ალბათ ქალები არიან, იმიტომ რომ ყველაფერი ამაცე გადადის. მე ამ ყველაფერს ძალიან ბევრი რამე მომცა. ნუ მომცა ის, რომ პირველ რიგში პირადად რომ ჩემ თავზე რომ ელაპარაკო, როგორც უკვე თქვი, ჩემი ბავშვობა გავიხსენე, რომელიც ჩემთვის ძალიან ტკბილია. და ანუ ამ ტკბილი მოგონებების გახსენებაში დამეხმარა, ოღონდ ძალიან კვეთრად და მკაფიოდ, იმით რომ მაგალითად აი როგორც გემოს შეუძლია გაგახსენოს რაღაცა, სუნს, რასაც ხედავ, რასაც ეხები. ანუ აი ამ კუთხით ყველაფერი ძალიან გამახსენა ჩემი ბებია და ბაბუა და მემთეობა, რომელიც მე გამოვიარე. ჯერ კიდევ არსებობს მაღალმთიანი აჭარის ტრადიცია, მემთეობის ტრადიცია, რომელსაც აი ესე ბასტიონივით ბოლო, ესე იგი მემთეობის ბასტიონი ინახავს, ესე იგი ზორტიყელის მთას, სადაც პრინციპში ალბათ ეგ იქნება ბოლო მთა, რომელიც აღარ იქნება მემთეობებით სავსე. ასე ვიტყოდი, იმიტომ დღეს ყველაზე მჭიდროდ დასახლებულია. შემდეგ გამოფენა, რომელსაც გეგმავ რომ გავაკეთოთ თბილისში, პირველი სიმბოლურად მინდოდა რომ ბათუმში ყოფილიყო და აჭარაში ყოფილიყო და შემდეგი ოღონდ უფრო საგამოფენო სივრცეში გამოფენა იქნებოდა, იქნება ფოტოგრაფია, ასე ქვია, ფოტოგრაფია თბილისში. ბათუმის მერია მითხრა რომ მათთან გამომეფინა რამოდენიმე ეს ფოტო, ჩემი ფოტოები და ფიქრობ რომ ერთი გავაკეთო ჩოლოქში უშუალოდ იმ ხალხისთვის პერსონალური გამოფენა, ვისაც გადაუღე ფოტოები. მოი ახლა მე დაში. ჩვენ სამ.